Mine David, xual indeli şe xodri şe sahib ki tuhit xual ide vert xalert men şe xodbiyan Lukashenko da Putini. Im ponzero tari setkvarat umis meure etapistui samzadisi. Ramolodini şe izleba kondes am şe xodredan. Ira emoţia zahzrau sam tipis informaţie etkventuis. Tkveci. Gamarjoba. Ეს არ არის პირველი შეხვედრა ორი მართველისა წელს უკვე ხშირად შეხვდნენ ისინი ერთმანეთს და არის რაღაც საჭიროება გარკვეული არის ჩვენ საუბრობთ ორი ხელისუფლები დაავადებული ადამიანის კოალიციაზე და ლუკაშენკოსა და პუტინის ურთიერთობათა ისტორია საკმაოდ საინტერესოა თქვენ უნდა აღვნიშნოთ რომ ეს ადამიანები ისინი ვერ იტანენ ერთმანეთს და ამასთან ესეთი მჭიდრო იდეოლოგიურ კავშირში იმყოფებიან ერთმანეთთან. Ეს დღევანდელი დრო ვარაუდობს, გულისხმობს იმას, რომ აი ამ ადამიანებმა უნდა აიტანონ ერთმანეთი და შეხვდნენ ერთმანეთს. მათი ურთიერთობების ისტორია, ეს არის საბელის ისტორია, რომელზეც მიბმული ხავს პუტინს ლუკაშენკო. თავის დროზე ეს საბელი საკმაოდ გრძელი იყო და ლუკაშენკო კომფორტულ აგზნობდა თავის თავს. ასე ამბობდნენ, რომ ეს არის სიტუაცია, როდესაც კუდი მართავს ზალს, მაგრამ ახლა ლუკაშენკო უკვე ძალიან მოკლე საბელზე ყავს მიბმული პუტინს და დამოკიდებულია ძალიან ძლიერ მას. შეხვდებიან სამწუხაროდ, არ გაფრინდებიან კოსმოსში ერთ მხარეს მიმავალი ბილეთით და მე არ ვიცი რომ ესე იგი თავის გეგმებზე ისაუბრებენ, რომზე ისაუბრებენ. ვიცი რომ ლუკაშენკო ამბობდა ომამდე განცხადებებს 3-4 და დაჭირდებათ მას და პუტინს რომ პარადი ჩაიბარონ კიევში და კიდევ რამ რამდენიმე დღე იმისათვის, რომ ლამანში დაიბანონ ეს ვთქვათ ფეხები, გავიდა 50 დღე ომისა და პარადზე უკვე აღარ საუბრობს არავინ. Და მიუხედავად ამისა, ჩვენთვის საკმაოდ შემაშფოთებელი იქნება, შეძლებს თუ არა პუტინი აიძულოს ლუკაშენკოს გასცეს ბრძანება, რომ ბელარუსიული ჯარი შეიჭრას უკრაინის ტერიტორიაზე. ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად გვაღელვებს ახლა ბელარუსიაში. გასაგებია, რომ ქვეყანა იმყოფება ოკუპაციაში. ბელარუსია სწორედაც რომ იმყოფება პუტინის ოკუპაციაში და ლუკაშენკოს საკონცენტრაციო ბანაკში. ეს არის ჩვენი ბელარუსული რეალობა და ამასთან ერთად ჩვენ ასევე მოწმეები ვარ ძალიან ძლიერი ანტისაომარი მოძრაობისა ქვეყნის ფარგლებში, რომელიც აიძულებს ყველაფერი შეუძლებლის გაკეთებას, რაც არ გაცეს ასეთი ბრძანება. ბატონო, კითხავთ აუცილებლად, ძალიან გვაინტერესებს სწორედ შიდა წინააღმდეგობრივი მოძრაობა. მანამდე სწორედ იმ თემაზე, რაზეც თქვით ნაწილობრივ, თქვით რომ საბელის პოლიტიკა აქ პუტინს ლუკაშენკოსთან ხვალ მოსალოდნელია, მაინც რომ ეს საბელი კიდევ უფრო უნდა დამოკლდეს, იმიტომ რომ იყო მაგალითად უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის მრჩევლის პოზიცია ბატონი გერაშენკოსი, რომ ლუკაშენკო სულ ატყუებს პუტინს და ამას მაინც აქვს გარკვეული უკმაყოფილება რუსეთის პოლიტიკურ ელიტაში, პირადად პუტინში. ფიქრობთ რომ ეს ასეა, ეს სწორედ ეს თამაშს, ამ თამაშის დასრულებას ვნახავთ ხვალ? Ანუ ყურის აწევისთვის იბარებენ, უკმაყოფილების გამოსაცხადებლად იბარებენ თურისთვის? თუ მადლობისთვის მაინც? Მოდით აღიაროთ, რომ ლუკაშენკო ახერხებდა მოტყუებასა და შანტაჟირებას არა მარტო პუტინის, არამედ დასავლეთის და ლუკაშენკო იყენებს ორმაგი შანტაჟის სტრატეგიას. მისი წარგზავნილები ჩადიოდნენ ევროპის დედაქალაქებში და ამბობდნენ, რომ თუ ბელარუსში არსებული სიტუაციის შეფასებას არ დახურავთ ერთ თვალსა და ერთ გულს, მოვა რუსი დათვი და აი სწორედ ესე ვთქვათ დაგიღრ და გიგმენთ. და სწორედ ქონდა მას აი ესეთი პოზიცია დასავლეთ მიმართულებით. სხვადასხვა არხებიდან ლუკაშენკო 2018 წელს იღებდა 2 მილიარდიან ინვესტიციას. გარკვეული ხიბლი უკრაინელებშიც იყო ლუკაშენკო მოხიბლა გარკვეულწილად, იმიტომ რომ ის იყო საერთაშორისო ყველაზე პოპულარული საერთაშორისო პოლიტიკოსი. ეს მისი ნიჭი არის, ის ძალიან მოტივირებული არის ხელისუფლებაში სამყოფად.
ძალიან უყვარს ხელისუფლება, ძალაუფლება, ეს არის მისი პირადი ინსტრუმენტი შენარჩუნების, პირადი ხელისუფლების შენარჩუნების ინსტრუმენტი არის ბელარუსი, როდესაც პუტინი გამოიძახებს. ლუკაშენკოს მას არ შეუძლია რომ არ წავიდეს, მე მიმაჩნია რომ პუტინს აქვს სურვილი და ესეთი განზრახვა რომ გაანადგუროს ბელარუსის ჯარი. Radgan, dres, Belarusis, Jari, Tavis, Arsit, Araris, pro-Kremlis, pro-Kremlis, Torida, pro-Putin, Ori, Ori, Tisis, Jess, Azrebelia, Virat, Skarkov, Samhedro, Belarus, Konda, Taseti, Azrebiro, Mes, Prestige, Julia, Rusul, Jari, Meori, Jari, Soplioši, Etari, Jari, Satachen, Mir, Prudit, Helpas, Etachen, Leguproka, Pensia, Shemdek, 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 Ori, Tisin, I am Droid, Gamma, Lubaši, Gakra, is Lanairi. Sarmot, Grina, Mista, Opazor, Mesaris, Meori, Jarim, Soplio, Šičer, Nahet, Rahat, Skarko, Čgro, Amadam, Jan, Bisa, Rong, Bisa, Lop, Bisa, Cartuš, Nimatarian, Midrike, Lida, Sahar, Cepsis, Jari, Artovan, Bas, Belarus, Samhet, Rui, Šiput, Is Čirde, Belarus, Tu, Is Agips, Ukraina, Šibzola, Ozdot, Cels, Prezidento, Kampanija, Sasmas, Dačirde, Kompensacija, Da, Belarusis, Sori, Čirde, Gahtis, Aseti, Kompensacija, Rom, Čevam, Optamitom, Rom, Belarus, Okupire, Bulio, Utskovuri, Čare, Bismir, Čare, Bismir, Rom, Sacarakt. Argașnia, taraferi, garda survilisa, daipron, schvisi teritoriile, bita, hoțona, dameane, bita, gazar, zone. Amitom, Lukashenko, poziție, visustie, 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 Scada atkilebas teritoriaze. Este arsebul sociologia ta, umete soba, 80% zemeti, sinam de ghea, omise, da, a este prezileri, ati sau mari, ganz copebie, jarși. Ai amaze, uite care tu pro detalura, da, jarși ganz copebze, diversiul pact de bimnahet, jarși ucma copileba, da, sinam de goba, putinis politic, se spragmentulia, mainz, tu șeizleba, aman, muahtinus, carco, გავლენა პროცესზე, რადგან საუბრობთ დიქტატურაზე რეალურად. Ან ფრაგმენტულად ცნობები ჩნდება, რომ სპეცრაზმა თქვა უარი ომში ჩართვაზე უკრაინის გენშტაბი ამბობს ასე შემდეგ. Დიქტატურისთვის ეს ძალიან რთულად წარმოსადგენი რამ არის. Აი, რა ტიპის წინააღმდეგობაზე საუბრობთ? ფრაგმენტულზე თუ მაინც ეს ფართომასშტაბიანი შეიძლება გახდეს? Ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისა და სიტუაციისათვის საზოგადოებრივი აზრი, როგორ ეპყრობა ის პუტინის აგრესიას უკრაინაში. Თუ რუსეთში ხედავთ, რომ უმეტესობა არის კრემლის და პუტინის მხარეზე, ბელარუსში ყველაფერი საწინააღმდეგოდ არის, სწორედაც საპირისპირო სურათი გვაქვს. ლუკაშენკოს რეიტინგი უკიდურესად დაბალია, 2020 წელს წააგო და ვერც იპოვა ამ დროის განმავლობაში რაღაც seriozul argument, ar fi șețul, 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 ar fi მისაღები და გასაგები მათ შორის მცირე რიცხოვანი მხარდამჭერების ლუკაშენკოსი. თუ ლუკაშენკო გასცემს ბრძანებას, რა მოხდება? დიდი ალბათობით გადავა საზღვარზე და უბრალოდ გაიქცევა. ის აღარ იარსებებს, ნაწილი მოახდენს ინტეგრირებას ბატალიონებში მოხალისეებისა, ბელარუსი მოხალისეებისა, რომლებიც უკრაინის მხარეს იბრძვის, ეს არის კალინოვსკის ბატალიონი, პოლკი, პოგონია, რომელიც ფორმირების სტადიაშია და ეს არის უკვე ლუკაშენკოსათვის საფრთხე. Man შეიძლება კიდევ აიტანოს ბრიუსელში და სტრასბურგში რეზოლუციები, იგნერულად რეაგირებს სანქციებზე, მაგრამ თოფიანი ადამიანი ეს არის ერთადერთი, რასაც და პუტინის მათ შორის ეშინიათ ამ ხალხს ნამდვილად თოფიანი კაცი და ამიტომ ესმის უკასუკას, რომ თუ გაცემს ბრძანება, შეიძლება ბუმერანგები დაუბრუნდეს და ის პარადი, რომელიც ლუკაშენკო ორითვის წინ ამბობდა, შეიძლება შედგეს, მაგრამ არა კიევში, არამედ მინსკში და მას მიიღებს არა ლუკაშენკო, არამედ Светлана Тихановская.